ალტერნატიული კარდაკარი დაიწყო ამომრჩეველთა ლიგას სიების დაზუსტების უზრუნველყოფის სახელმწიფო კომისიას უნდობლობას უცხადებს და მოსახლეობის აღწერას იწყებს. ლიგაში აცხადება, რომ ზუსტი სიების გარეშე ხმების 25% ხელისუფლებისა და ხელისუფლების სატელიტი პარტიების სასარგებლოდ გაყალბდება. ამომრჩეველთა ლიგის უნდობლობა სიების გადამოწმების კომისიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულმა პირველადმა მონაცემებმა გამოიწვია. Ამომრჩეველთა ლიგის მიერ მომზადებულმა 2000-მდე რეგისტრატორმა ბოლო მითითება მიიღო. მაია რაფავას, ხათუნა ბარამიძისა და ნინო სირაძის სამეულს გადასამოწმებლად მთაწმინდის საარჩევნო უბანი ერგო. ისინი თითოეულ ამომრჩეველს პირადად შეხვდებიან და ყველა იმ ინფორმაციის მიღება შეეცდებიან, რომელიც სიების დაზუსტებაში დაეხმარებათ. ამომრჩეველთა ლიგის დირექტორი ამბობს, რომ ალტერნატიული კარდაკარის საჭიროება სახელმწიფო კომისიის მიმართ უნდობლობამ გამოიწვია. არსებობს ქვეყანაში ორგანო, რომელსაც ჰქვია ცენტრალური საარჩევნო კომისია, ვისი ვალდებულებაც იყო ამ სიების დაზუსტება. შეიქმნა დამატებით ორგანო, კომისია, რომელიც ამორჩევლის თვალის ახვევის მიზნით თითქოს და უკეთესად შეასრულებდა ამ სამუშაოს. ლიგაში აცხადებენ, რომ საზღვარგარეთ გასული მოქალაქეების საშუალოდ მოსახლეობის 32% შეადგენს და არა 4-ს, როგორც ეს კომისიის ვებგვერდზე არსებულ მონაცემებში ჩანს. ამომრჩეველთა ლიგას არ ეთანხმება კომისიის თავმჯდომარე, თუმცა ამბობს, რომ ალტერნატიული კარდაკარის მიერ აღმოჩენილ ხარვეზებს კომისია უყურადღებოდ არ დატოვებს. ჩვენ ვართ მზად, მათ მიერ აღმოჩენილ კარდაკარებში, მათ მიერ აღმოჩენილ გაკონტროლების მექანიზმებში ხელთ არსებული არგუმენტები მოგვაწოდონ და ჩვენ ვიძლევთ პირობას, რომ შესაბამისი საფუძვლების არსებობა შემთხვევაში 1 აგვისტოს სიაში, რომელიც ჩვენ უნდა დავდოთ, ყველა ეს შენიშვნა იქნება გათვალისწინებული. სიების მაკონტროლებელი ორგანიზაციების რაოდენობის ზრდას დადებითად აფასებს საარჩევნო პოლიტტექნოლოგიების კვლევის ცენტრის დირექტორი. ვიმედოვნებ, რომ მოასწრებენ კარდაკარის პროგრამის ჩატარებას იმ დრომდე, სანამ იქნება აზრი, რომ საარჩევნო სიებში შევიდეს ცვლილებები მათი დაუშვათ ხარვეზების, მათი ნაპოვნი ხარვეზების შესაბამისად. მხოლოდ კარგია, რაც უფრო მეტი სუბიექტი ჩაერთვება ასეთ პროგრამაში. ამომრჩეველთა ლიგას იმედი აქვს, რომ მათ მიერ გამოვლენილი ხარვეზები 1 აგვისტომდე შეძლებენ დაამტკიცონ, რომ ამომრჩეველთა სიების უზრუნველყოფის კომისიას სიების უზრუნველყოფას მხოლოდ ხელისუფლების სასარგებლოდ გეგმავს.